Rasaertianebs mexierebis fragmentebi. Როგორ შეიძლება ეს ფრაგმენტები შეაგროვო და ერთ საოცარ სანახაობად აქციო, სადაც ხელოვანისა და მნახველის მეხსიერება ერთიანდება. 15 ფრაგმენტი საოცარი არტისტების 15 ნამუშევარი კერძო კოლექციებიდან. სერგო ფარაჯანოვისა და გოგი ალექსი მესხიშვილის ნამუშევრები წინანდლის მამულში იყო გამოფენილი. ექსპოზიცია ისე იყო აგებული, რომ უკვე ესქმნიდა ზმანებისა და კარნავალის საოცარ ატმოსფეროს, ამ ორი ხელოვანისთვის დამახასიათებელ უცნაურ მაგიას. გამოფენასაც ასე ერქვა: ცირკი და სიზმარი. და ვინც იკითხა, რა კავშირშია ცირკი და სიზმარი, გოგი ალექსი მესხიშვილმა უთხრა: ცირკი ხომ ვითომ ხიარულია და ამავე დროს არის ნახვლიანი და სერგოც ასეთი იყო. სიზმარი კი, ეს ცხოვრება ხომ სიზმარია. აქ რაღაც ნაწილი პარაჯანოვის იქნება. უდიეს შემოქმედი იყო და ჩემი ოჯახი ძალიან ახლო მეგობარი. რაც ეხება გამოფენას, ეს მოგონებები აქვს ძირითადად, იმიტომ რომ თითოეულ ნამუშევარს ჩემთვის ბევრი შრე არის. ეს ნაწილია იმ სერიების, რომელიც მე გაკეთებული, ერთ სიზმარი ქვია და მეორეს ცირკი ქვია. სერგო ფარაჯანოვისა და გოგი ალექსი მესხიშვილის გზები არაერთხელ გადაკვეთილა ლეგენდარული რეჟისორის ფილმის „აშიკ ქერიბის“ მხატვარი გოგი ალექსი მესხიშვილია. წინანდლის მამულში გაზაფხულია, ამწვანდა საოცარი სილამაზის ბაღი და იმ დღეს პირბადეებით შეიარაღებული სტუმრები კიდევ ერთი საოცარი სანახაობის მოწმენი გახდნენ. ბაღში უტა ბექაიას პერფორმანსი გაიმართა, რომელიც სერგო ფარაჯანოვის შემოქმედების ინსპირაციით შეიქმნა. დღევანდელი დღე არის თავისებური კოლაჟი, რომელიც სამი სხვადასხვა თაობის მხატვარს აერთიანებს, არტისტს, რომელსაც თავისი უნიკალური ხედვა აქვს. და მნიშვნელოვანია, რომ აი ამ ადგილას იყო, იმიტომ რომ ამასაც ხო თავისი მეხსიერება აქვს ამ ადგილს, ხო? და რეალურად აი რაც სერგო ფარაჯანოვის სამყაროა, უნიკალური სამყარო, რომელიც სხვადასხვა რეალობას დროს აერთიანებს, სწორედ აი აქ დღეს გაერთიანდა ეს ყველაფერი და რაღაც მეხსიერების ფრაგმენტებად გაცოცხლდა. მეხსიერების ფრაგმენტების გაცოცხლებით წინანდლის მამულში საგაზაფხულო სეზონი გაიხსნა. მისი ორგანიზატორი სწორედ წინანდლის მამული გახლავთ. მხარდამჭერი კი თიბისი კონცეფტია. გამოფენის ნახვის შესაძლებლობა კიდევ ერთი თვის განმავლობაში ექნებათ სტუმრებს. ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლმუზეუმი 2007 წლიდან კომპანია Silk Road ჯგუფის პატრონაჟის ქვეშაა. 2007 წლიდან დღემდე კი კომპანიის მხარდაჭერით მუზეუმმა არაერთ მნიშვნელოვან ღონისძიებას უმასპინძლა. ჩვენი კულტურული სეზონი იხსნება შესანიშნავი გამოფენით, ორი უდიდესი ხელოვანი, რომლებიც ძალიან ხშირად ხვდებოდნენ ცხოვრებაში ერთმანეთს, ბევრ ადგილას იკვეთებოდნენ სხვადასხვა პროექტში, სხვადასხვა ვითარებაში, დღეს უკვე ცხოვრებაში, დღეს უკვე როგორც ორი ხელოვანი შეხვდა წინანდლის მუზეუმში და ძალიან სასიამოვნო და ძალიან ლამაზი გამოფენა გამოვიდა. სიზმრისა და თეატრის ამბები მწვანე მდელოზე სერგო ფარაჯანოვის პერსონაჟებს დაჰქონდათ, ანუ ამ პერსონაჟების შთაგონებით შექმნილ სახეებს. ეს იყო განწყობისა და ხასიათის წარმოდგენა, ბრჭყვიალა და ჯადოსნური სპექტაკლი. დღევანდელი დღე, როდესაც ეს თქვენი ომაჟია სერგო ფარაჯანოვის ჩემთვის, რომელსაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელობა აქვს ამ ადამიანს, უდიდეს წვლილი აქვს შეტანილი ქართული ამ რეგიონის კულტურის განვითარებაში, ფიქრობ ესეთი ძალიან, როგორ ვთქვა, არაფერს არ გავს, რაღაცა ძალიან თვითყოფადი არის და ყოველთვის იქნება და უდრო ხელოვნება არის და ყოველთვის რაღაცნაირი ინსპირაციაა ჩემთვის და ჩემი ნამუშევრები რაღაცით ყოველთვის იღებს წყაროს, თუნდაც ქვეცნობიერად, იმიტომ რომ მეც კოლაჟები ვთვაწყობ ყველაფერს, როგორც ისაწყობდა. პერსონაჟები ნელ-ნელაქრებოდნენ წინანდლის ბაღის ჩრდილებში. ეს იყო უჩვეულო წარმოდგენა, სადაც მთავარი პერსონაჟი წინანდლის ბაღში შეკრებილი ხალხი აღმოჩნდა და აქაც იყო ფრაგმენტები და აქაც იყო მეხსიერება. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.